საქართველოში რუსული კანონის მოთხოვნას ნებაყოფლობით 30003 არასამთავრობო ორგანიზაციიდან მხოლოდ 476 დაემორჩილა და იუსტიციის სამინისტროს უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციათა რეესტრში დასარეგისტრირებლად თავად მიმართა. ერთ-ერთი მათგანი სტუდია რეა, რომლის დამფუძნებელიც ამბობს, რომ რუსული კანონის მოწინააღმდეგეა, მაგრამ სტუდიის გადასარჩენად სხვა გამოსავალი ვერ დაინახა. რათმა ორგანიზაციამ გადავწყვიტეთ, რომ დავრეგისტრირდეთ იძულებით. ჩვენ ორგანიზაციას არ აქვს შესაძლებლობა, რომ 25000 გადაიხადოს და მეტი არ აგვაქვს ჩვენ. სხვათა შორის შემიძლია გითხრა, რომ ეხლა საერთოდ გრანტი არ აგვაქვს და თითქმის წარელა ჩვენი სალარო, ასე ვთქვათ, ანგარიში, მაგრამ მე მაინც არ მემეტება, რომ ჩვენი ორგანიზაცია გავაჩერო, გავანადგურო, ავკიდო ჯარიმა და ჩვენ დონორები ჯარიმის გადასახდელ ფულს არ გვაძლევენ. საქართველოში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების უმრავლესობა აგენტების რეესტრში არ დარეგისტრირდა, რაც იუსტიციის სამინისტროს უფლებას აძლევს. ეს ორგანიზაციები უახლოეს მომავალში 25000 ლარი დააჯარიმოს და რეესტრში ძალით დაარეგისტრიროს. ურჩი არასამთავრობო ორგანიზაციების უმრავლესობა ახლა სწორედ დაჯარიმების მოლოდინშია. ის ორგანიზაციები, რომლებიც დარეგისტრირდნენ, მე მესმის მათი ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სამწუხაროა, რომ მათ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ ძალიან ნათლად ვხედავთ, რომ ძირითადი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების უდიდესი უმრავლესობა არ რეგისტრირდება. სამოქალაქო საზოგადოება უკვე დაზიანდა და არა მარტო სამოქალაქო საზოგადოება, საერთოდ დაზიანდა ქართული სახელმწიფო, რომლის ევროინტეგრაციის პროცესი არის შეჩერებული, დასავლური შეერთებული შტატების და სხვა ქვეყნების დახმარება ასევე არის შეწყვეტილი და ამ ყველაფერზე მასვისგებელი თავიდან ბოლომდე არის ქართული ოცნება. ჩვენ არ ვართ აგენტები, ჩვენ ამას არანაირად ჩვენი ნებით ამ შეურაცხყოფელ და მასტიგმატიზირებელ რეესტრში არ დავრეგისტრირდებით, ამ კანონს არ დავემორჩილებით, იმიტომ რომ ეს კანონი არის არაკონსტიტუციური. არასამთავრობო ორგანიზაციებში ვარაუდობენ, რომ ქართული ოცნება აგენტების რუსული კანონით არცეთ არასამთავრობო ორგანიზაციას არ მისცემს საშუალებას მუშაობა თავისუფლად და დამოუკიდებლად გააგრძელოს. იმ ორგანიზაციების თვის, რომლებიც ამბობენ, რომ იმიტომ დარეგისტრირდნენ, რომ ორგანიზაციებს ვერ დახურავენ, ერთი ცუდი ამბავი მაქვს. მაგათი ორგანიზაციები საბოლოო ჯამში მაინც დაიხურება, თუკი ისინი იმუშავებენ ისე, როგორც მუშაობდნენ აქამდე, ანუ დამოუკიდებლად, საზოგადოებრივი ინტერესების გათვალისწინებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმიტომ კი არა, რომ მე ვთქვა რაღაცა ვანგავარ და წინასწარმეტყველური ნიჭი მაქვს, არა, იმიტომ დაიხურება ეს ორგანიზაციები, რომ ჩვენ ნახეთ ეს ყველაფერი რუსეთში. ამ კანონს ჩვენ რუსულ კანონს, იმიტომ კი არ ვეძახით, რომ რაღაც ახირება გვაქვს, რომ რუსული კანონი გვინდა ერთქვას. არა, მართლა რუსული კანონია, მისი მოქმედება არის აბსოლუტურად რუსული და მიზნებიც არის აბსოლუტურად რუსული. შესაბამისად, რუსეთში ეს პროცესი დასრულდა იმით, რომ ყველა დამოუკიდებელი არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობდა იგი გარემოს დაცვაზე, თუ მუშაობდა იგი ადამიანის პირობების დაცვაზე, ბოლოს დაიხურა რა. მოლოდინი არის საკმაოდ მძიმე, რამდენადაც მართლ რეჟიმს უკვე მყავს მიზანში ამოღებული ისეთი ორგანიზაციები, ისეთი აქტორები, რომლებსაც საუბრობდით, ხო, ვინც ძალიან ცხად საფრთხეს უქმნის მის რეჟიმს და მართველობას, ასე თქვა, თავისუფალი მედია, სამოქალაქო ონლაინ მედია პლატფორმები, საგამოძიებო ჟურნალისტიკის მიმართულება, არჩევნების მონიტორინგის მიმართულებით, ვინც მუშაობენ ადამიანის უფლებების ასე თქვათ მონიტორინგზე, ვინც მუშაობს, ან თავისთავად ცხადია, ძნელი დასათვლელი არ არის, რომ უკვე სექტემბერ-ოქტომბრის განმავლობაში რეჟიმი ესე შერჩევით შეუტევს ყველანაირი ძალადობრივი მექანიზმების გამოყენებით და თავისთავად ამ რუსული კანონის რეგულაციების მოშველიებით ესეთ მთავარ ორგანიზაციებს. ქართული ოცნების ხელისუფლებამ უკვე გამოაცხადა, რომ იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ვინც აგენტების რეესტრში ნებაყოფლობით დარეგისტრირდა, თავად დააფინანსებს და გრანტებს სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოუყოფს. რაც შეხება იმას, თუ რამდენად შეიძლება ეწოდოს არასამთავრობო ორგანიზაცია მთავრობის მიერ დაფინანსებულ ორგანიზაციას. თუ ცხოვრი მთავრობის მიერ დაფინანსებულ ორგანიზაცია შეიძლება ეწოდოს არასამთავრობო ორგანიზაცია, რატომ არ შეიძლება საქართველოს მთავრობის მიერ დაფინანსებულ ორგანიზაციას ეწოდოს არასამთავრობო ორგანიზაცია? ჯერჯერობით იუსტიციის სამინისტროს უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციათა რეესტრში არცერთი არასამთავრობო ორგანიზაცია არ იძებნება. მოელიან, რომ აგენტების რეესტრი 12 სექტემბრის შემდეგ განახლდება.